არასამთავრობო სექტორი საქართველოს პარლამენტის წევრების მიერ პლენარულ სხდომებსა და საკომიტეტო მოსმენების გაცდენით დაინტერესდა. მათი ინფორმაციით, დეპუტატები საპატიო გაცნების 60%-ის მიზეზად ოჯახურ მდგომარეობას ასახელებენ. სამოქალაქო ჩართულობის ცენტრში ამბობენ, რომ ბუნდოვანია თუ რა შემთხვევაში არის გაცდენა საპატიო და ამიტომ არასამთავრობო სექტორთან ერთად აპირებენ ინიციატივით მიმართონ პარლამენტს განსაზღვროს რა შემთხვევაში იქნება დეპუტატის გაცდენა საპატიო და რა შეზღუდვები დაუწესდებათ მათ გადაცდომის შემთხვევაში. ძალიან საგანგაშოა ის დასწრებების სტატისტიკა, რომელიც საკანონმდებლო საქმიანობაში უშუალოდ ჩართვას ითვალისწინებს. ჩვენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ამ საკითხს უკეთებთ ანალიზს და უმსჯელობთ, რომ გაიზარდოს პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი. პარლამენტის წევრები ყველაზე მეტად აცდენენ ოჯახური მდგომარეობის გამო სხდომებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაზუსტდეს აუცილებლად, რას ნიშნავს ოჯახური მდგომარეობა, უნდა აცდენს პარლამენტის წევრი ქორწილების, დაბადების დღეების და ასე ვთქვათ პირადი კონფლიქტების გამო საპარლამენტო სხდომებს და ამასთან ერთად ჩვენ ხომ ვმუშაობთ ძალიან ვრცელ პაკეტზე, თუ რამდენად როგორ უნდა იყოს რეგულირებული ეს გაცდენების საკითხი.